ხორვატული კომპანია ადივოდა მისი მარანი სხვა ღვინის საწარმოებისგან გარეგნულად თითქოს არაფრით გამოირჩევა. Მაგრამ 10 წლის წინ მის მფლობელმა ივო შეგოვიჩმა პარტნიორთან ერთად გადაწყვიტა ღვინის დაძველება ადრიატიკის ფსკერზე დაეწყო. 20 მეტრის სიღრმეზე ჩაგვაქვს. ტემპერატურა ყურეში ამ სიღრმეზე მთელი წლის მანძილზე 15 გრადუსზე ნარჩუნდება. ეს იდეალურია წითელი ღვინის დასაძველებლად. 20 მეტრის სიღრმეზე სინათლის სხივი მაინც აღწევს, ამიტომ ბოთლებს სპეციალურ ამფორაში დებენ. ადგილობრივი ყურძნით დამზადებულ ღვინოს მათ ზღვის მისტიკა დაარქვეს. აქ წითელ ღვინოს 3 წელი აძველებენ და შემდეგ თავის ამფორიანად ყიდიან. საინტერესოა სომელიეების აზრი ამ ერთი შეხედვით მარკეტინგულ ხრიქზე. ამ ორ შორის განსხვავება აშკარაა. ზღვაში დაძველებული ღვინო თითქოს უფრო ნაზია და უფრო კარგად შეკრული. ადივოს კლიენტებისთვის კიდევ ერთი სიურპრიზი აქვს. სურვილის შემთხვევაში მყიდველს შეუძლია თვითონაც ჩაყვინთოს და სასურველი ღვინო ფსკერიდან საკუთარი ხელით ამოიტანოს.